ვერ შეგვაშინებენ რუსულ კანონსაც გავიტანთ და ეს რეჟიმიც დასრულდება. თუ ჩვენ შევშინდით და ჩვენი ბრძოლა ბოლომდე არ მივიყანეთ, მაშინ უკვე დამიჯერეთ ხვალზე გრიგით ადამიანებსაც მიადგებიან. თუ არ გვინდა რომ ხვალ გავიღვიძოთ ბელორუსში, ეს ამბავი არის ბოლომდე მისაყვანი. იყო კორდონით ჩვენი ისევ ტროტუარზე შევიწროვება რა. ამ მომენტში როცა მივდიოდით, ანუ არაფერი ჭიდაობა და წინააღმდეგობის გაწევა არ ყოფილა. ამ მომენტში უცებ მომიტაცეს რა. ძალიან ჩემთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ჩაურბრევით მივდიოდი, ბრუნდებოდი ტროტუარზე და უცებ უკნიდან ამიჭირა ვიღაცამ და გამაქრეს იქით. ჩამსვეს თუ არა მანქანაში, მანქანა წავიდა რაც შენობა რო არის შუშის პოლიციის, მანდ მიყვანეს ეგრევე.